είμαι σαφής πρόβλημα του Ιάρχο Κρίτα. Αμπιερίμα τζαλί. Πάρτο με και έλα, έλα, θέλει σαν κάτω εδώ. Του είναι τα άμα ακούψη. Είγω το. Άρβι. Μετά και βίτσια από την Τουρκία, εγώ στην Τουρκία. Დღეს ჩვენ ატენის ხეობაში ადგილზე შევაფასეთ მდგომარეობა. სიტუაცია აბსოლუტურად კონტროლს ექვემდებარება, თუმცა ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გავახანგრძლივოთ სამხედრო მოსამსახურების ყოფნა ადგილზე, რათა შესაძლო საფრთხეები მინიმუმამდე იყოს დაყვანილი და თავიდან აცილებული. საგანგებო შტაბის გადაწყვეტილების ფარგლებში შეერაღებული ძალების პირადი შემადგენლობა და შესაბამისი ტექნიკა არის სრულ მზადყოფნაში, რომ საქართველოს ნებისმიერ ტერიტორიაზე საჭიროების შემთხვევაში ჩავერთოთ მთელი ძალებით. კიდევ ორი დღე დარჩება ჩვენი პირადი შემადგენლობა, რომ დაათვალიერონ და კიდევ ერთხელ გადაამოწმონ ტერიტორია, რომ არ იყოს ხანძრის საშიშროება და ხანძრის კერები. ჩვენი პირადი შემადგენლობა, როგორც აღმოსავლეთის სარდლობა, ასევე ლოჯისტიკის სარდლობა, პირადი შემადგენლობით და ტექნიკით მზადყოფნაშია.